მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და ყოველი ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო თქვენ არ გამოგეპაროთ. თქვენ ასეთ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში. როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს? საინტერესოა, ხო? აბა მოემზადეთ პოზიტიურად, განეწყვეთ, პოზიტიურად განეწყვეთ და მხოლოდ კარგზე იფიქრეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. საინტერესო ინფორმაცია გელოდება თქვენთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგი პროგნოზი მიიღოთ, კარგი ინფორმაცია წამოვიდეს ლენორმანისგან. მაშ ასე, თქვენს წინაშია აი ესეთი ტრანსცენდენტური თამაში. რას ნიშნავს ეს? თქვენი ინტუიციით, თქვენი გულის თქმით, რომელსაც ამოირჩევთ, რომელ არგანსაც ამოირჩევთ, აი ეს იქნება თქვენი. გესმით? აი ეს იქნება თქვენი ბედი, ანუ როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს. აი იმ არკანის მიხედვით ჩვენ განსაზღვრავთ, თუ როგორი იქნება მომავალი წელი თქვენთვის. ჯერ ვნახოთ ზოგადად როგორი იქნება და მე ცალ-ცალკე თემების მიხედვით. სამ ვარიანტად გაიშლება. პირველი, მეორე და მესამე. აი თქვენი ინტუიციით მოახდინეთ კონცენტრირება აი ამ სამ არგანზე. შემიძლია ზემოდანაც გაჩვენოთ, ეს გამოიყურება, ეს სილამაზე. რომელიმე ჩაიფიქრეთ, კონცენტრირება მოახდინეთ რომელიმე არგანზე, ჩაიფიქრეთ. ავნახოთ, როგორი იქნება თქვენთვის მომავალი წელი, ახალი წელი, ხო? როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს? ზოგადად ვთქვათ, ზოგადად როგორ ხედავს ახლა აი თქვენს ახალ წელს, მომავალ წელს თქვენს ცხოვრებაში. პირველი, გადავდოთ უკან, ეს ჩვენი ბურთულა და ვნახოთ, აბა პირველი, ვინც ჩაიფიქრა პირველი არგანი. პირველი არგანი, ეს იქნება გაწონასწორებულობის, ყველაფერს მიიღებ თქვენ ძალიან გაწონასწორებულად და აგრეთვე ძალიან იცით როგორი წელი გელოდებათ თქვენ, რაღაც წინ დაუხედავ ნაბიჯებს გადადგამთ, გესმით? აი ეს წინ დაუხედავი ნაბიჯები რაღაც ბავშვურად მოგიტანთ სიხარულს, იმის მიღმა თქვენ უკვე აღარ იყურებით, თუ რა შეიძლება აი ამ ნაბიჯის მიღმა იყოს. ეს თქვენ არ გაინტერესებთ. მაგრამ მე გეტყვით ახლა, სავარაუდოდ აქ იქნება მოტყუება, გაცურება, ზურგს უკან ღალატი, ზურგს უკან ლაპარაკი. კი ბატონო, აი ეს პირველი ვარიანტისთვის ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი მომავალ წელს. ზოგადად თქვენ იქნებით დაცული სამყაროს მიერ, ვინაიდან ყველა ბავშვს
ნუ ამ შემთხვევაში ბავშვი არ განეხო, რომელიც ძალიან ისე წინ დაუხედავ ნაბიჯებს გავს. ყველა სუფთა სულის ადამიანს სამყარო განსაკუთრებულად მფარველობს. ასე რომ თქვენს ნუ შეგეშინდებათ. თუ გადადგავთ ძალიან მიამიტ ნაბიჯებს, თქვენს სამყარო დაგეხმარება, თქვენთან იქნება ახლოს. მეორე. Мин чай пикрет მეორე. აი ასეთი იქნება თქვენთვის მომავალი წელი, ახალი წელი ჩემო კარგო. თქვენთვის გაჟღერდება ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია, რომელიც მოგიტანთ ძალიან ისეთ მას რა ქვია, სიხარულს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს სიხარული მოკლებულია რაღაცა ნიადაგს, გესმით? არ იქნება ხანგრძლივი. არ იქნება, მაგრამ ჩვენ ხომ ზოგადად ვშლით, ხო? ზოგადად როგორ ხედავს მომავალ წელს, ახალ წელს, ესე იგი თქვენს ცხოვრებაში. ზოგადად იქნება აი ასეთი. გაჟღერდება რაღაცა ინფორმაცია, ამ ინფორმაციაზე ააგებთ რაღაცა თქვენს რაღაც გეგმებს, რაღაც მიზნებს, თქვენს ცხოვრებას, მაგრამ აი აქ უკვე მრავალ წერტილია. ვნახოთ, შევხედოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ეს უკვე შემდეგ გაშლაში, აქვე. შემდეგ მესამე ვარიანტი, როგორ გაგიმართებთ მომავალ წელს. მომავალ წელს, ჩემო კარგო, იყავით ფრთხილად, სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ, ვინაიდან მოტყუების ალბათობა იქნება დიდი და აქვე გექნებათ სამყაროს თანადგომა. ეს მოტყუება უფრო დაკავშირებული იქნება ფინანსებთან. აი ეს ზოგადად როგორ დაინახა. ეხლა კი ცალკე სფეროების თემების მიხედვით. აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობა მომავალ წელს, ახალ წელს, როგორ ხედავს ლენორმანი ახალ წელს თქვენს ცხოვრებაში პირად ურთიერთობებს, ურთიერთობას. როგორ დაალაგდება თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ, აბა შევხედოთ. რა მოაქვს ახალ წელს თქვენთვის? საინტერესოა, ხო? აბა ნახოთ. რა მოაქვს ახალ წელს თქვენთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? ეს არის ტრანსცენდენტური თამაში. თქვენი ინტუიციით რომელიმე არგანი უნდა ამოარჩიოთ, კონცენტრირება უნდა მოახდინოთ რომელიმე არგანზე. და ეს იქნება პასუხი თქვენთვის. მოდით ახლა აქ დავდოთ ეს. ეს. აბა ჩაი ფიქრეთ რომელიმე? იმედია უკვე ჩაი ფიქრეთ. აბა ვნახოთ. ნახოთ რა ინფორმაციას ინახავს თითეული არკანი. ნახოთ აბა პირველი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მე მგონი ხედავთ თქვენ თვითონაც როგორი არკანი ამოვიდა. სამყაროს თანადგომა, ბედნიერება. ბედნიერება, მაგრამ ეს ბედნიერება რამდენად ხანგრძლივია? აი ეს ცოტა აქ ეს შეკითხვა მებადება. რამდენადაც აკურევია ქალის ხელი, რომელიც არ არის კეთილ განწყობილი თქვენს მიმართ. ეს ქალბატონი არის, რომ იყვენ, აი თავისი ცხოვრებით უკმაყოფილო, დანგრეული ცხოვრებით. მას პირადი ცხოვრება არ გააჩნია, უკმაყოფილოა თავისი განვლილი ცხოვრებით და ეხლა მხოლოდ იმაზე ფიქრობს, რა, ნუ ვინ გათვალოს, ვის შეხედოს შურით, ვის გაუფუჭოს საქმე და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენ ფრთხილად იყავით, რომ თქვენ პირად ურთიერთობაში ვინმე ასეთი არ ჩარიოთ და ვინმემ არ გაგიფუჭოთ თქვენ საქმე. შემდეგ ვნახოთ, აბა შემდეგი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირადი ურთიერთობა.
აქ არის რვიანი გული ემოციების კარტია. ემოციების კარტი და აგრეთვე დაკავშირებულია დაოჯახებასთან, ურთიერთობასთან და რაღაცა წარსულზე ფიქრთან. როგორც ჩანს, აი ეს მეორე ვარიანტი ჩაიფიქრა ადამიანმა, ვისაც მეტნაკლებად რაღაცნაირად თითქოს არ უმართლებს. ყოველ შემთხვევაში ესეა დღეს ის მარტოა და მისი ყურადღება არის მიმართული მხოლოდ წარსულისკენ. და აი აქვე აშავებს ეს ადამიანი. რა უნდა წარსულში, როცა ჩვენ ნაბიჯებს ვდგავთ წინ. უკან ხომ არ დავდივართ, ხო? წინ ვადგავთ ნაბიჯებს. ამიტომ წინ უნდა იყოროთ ჩემო კარგო. დაანებეთ თავი აი ამ ცრემლიან წარსულს, თქვენ მთლიანად ემოციებში ხართ ამის გამო. და იცით რა არის, იყურეთ წინ, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერება. მოდით ვნახოთ მეორე არკანით. განვავრცობ ახლა ამ ინფორმაციას. აი ამ შუა არკანისთვის. აბა ვნახოთ რა ელოდება აი ამ მეორე არკანს. აი ნახეთ, დაფარულია ინფორმაცია და დაფარულია ინფორმაცია, ნახეთ, მაგრამ ეს ინფორმაცია არის სიკეთის, კარგის, პოზიტიური ინფორმაციის მატარებელი და შემცველი. ასე რომ, ჩემო კარგო, იყურეთ წინ. ცხოვრება მიდის წინ. თქვენს ხელთ არის ცხოვრება. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ თვითონ. ესეც მესამე არკანი. და აბატონო, სიმართლეს გეუბნებით ნამდვილად, აი ასეთი ბედნიერება გელოდებათ თქვენ. ასეთი მყარი, ნიადაგი მყარი, საფუძვლიანი და სტაბილური ურთიერთობა. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, აი ამ მეორე შუა არკანისთვის. შემდეგ მესამე. როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს პირად ურთიერთობაში? პირად ურთიერთობაში გადასარევად, ურთიერთგაგება მშვენიერი, ძალიან კარგი, სიხარული გაგება და ყველაფერი. თქვენი შეხვედრა, თქვენი ერთად ყოფნა, ამასთან ერთად ფინანსური მდგომარეობაც გიწყობთ ხელს. აბა ვნახოთ აქვე კიდე მეორე და მესამე არკანს დავდოთ, სულაც მეორე და მესამე დავდოთ. აი, გენაცვალე, მესამე ვარიანტი, აი ეს ვარიანტი, ამოვიდა პარტნიორული ურთიერთობა, აი გენაცვალე. აი, თქვენი შეხვედრა, ოჯახზე ფიქრი, მიწის და კოსმოსის ენერგიების შერწყმა და შეყვარებული ქალბატონი. აი ასე, და არა მარტო ქალბატონი, მამაკაციც. თქვენი შეხვედრა და ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს მომავალ წელს. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მოდით ახლა ვნახოთ ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა. როგორ გაგიმართლებთ ფინანსების მიმართულებით, ფინანსური თვალსაზრისით მომავალ წელს? როგორ გაგიმართლებთ ფინანსური თვალსაზრისით მომავალ წელს? შეგახსენებთ ჩვენ შლით ესა ლენორმანის ორაკულს, ეს არის ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში. თქვენ ირჩევთ რომელიმე არკანს, რომელიც თქვენ გინდათ, ახდენთ კონცენტრირებას მასზე. ესე იგი, როგორ გაგიმართლებთ თქვენ მომავალ წელს ფინანსური თვალსაზრისით, ნახოთ ახლა. მომავალი წელი ფინანსური თვალსაზრისით. აბა ვნახოთ. ახლა ასე შევცვალოთ. აი ესე გავაკეთოთ. აბა ამოირჩიეთ, რომელიც გნებავთ. მოახდინეთ კონცენტრირება რომელიმე არკანზე. რომელი არკანისკენაც მიგიწევთ გული. მოახდინეთ კონცენტრირება მისკენ და ჩადეთ თქვენი სურვილი. სწორედ
ეგ ფინანსური თვალსაზრისით, როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს, ახალი წელი? რას მოგიტანთ ფინანსური თვალსაზრისით? როგორი იქნება ახალი წელი თქვენთვის? ნახოთ, შევხედოთ, როგორი იქნება. პირველი. ძალიან კარგი. ყველაფერი კარგად. კარგად მიდის, შემოკარგო. სამსახურშიც, აი არ ვიცი სამსახურში თუ დადიხართ, მოკლედ აი თქვენი ბიზნესია თუ რაც არის საქმიანობა, ხო, რაშიც ხართ, საიდანაც თქვენ შემოგდით ფინანსური სარგებელი. იღებ ძალიან კარგი ინფორმაცია, ძალიან კარგი ამბები მოდის, თქვენი კმაყოფილება ჩანს და მაღალი არკანის მფარველობა. აი ნახეთ, ეს არის მეფე, ხმლების მეფე. Ну, აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ხმლების მეფე, ну, ცალკე აღებული, ეს არის ძალიან გონიერი ადამიანი, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ გვერდით გიდგათ. ცალკე აღებული ესეთი ადამიანი არის ძალიან ცივი, ძალიან გაწონასწორებული, ძალიან გულქვა. მაგრამ ასეთ დადებით, ასეთ პოზიტიურ არკანთან ურთიერთობაში, აი ესეთ კავშირში, ეს არკანი იძენს ფრიად კარგ ძალებს და ინფორმაციას. შემდეგ ნახოთ. ეს ამოვიდა მელაკუდა. Ну, არაფერი. სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ. სიფრთხილე. და რაც შეეხება, ესე იგი, ცხრიანების კვერთხი, კვერთხების ცხრიანი, ხო? ეს არის თქვენი ენერგია, აქ ჩანს თქვენი ენერგიულობა, თქვენი მისწრაფება, რომ თქვენი საქმე მიიყვანოთ, აი, დასახულ მიზნამდე და თქვენი მიზანი აისრულოთ და შეისრულოთ. მაგრამ აქვე თან ამის პარალელურად უნდა იყოთ ფრთხილად. რა არის აქ ცუდი? როცა ფინანსებთან აქვს ადამიანს საქმე, ის უნდა იყოს ფრთხილად, უნდა ითვლიდეს თანხებს, უნდა წინ იყურებოდეს, ვინმე არ იყოს ისეთი, ვინც ფლანგავს მის საქმიანობას, ვინც აფუჭებს მის საქმეს. აი ასეთი ნიუანსები, ხო, თქვენ უკეთესად იცით თქვენი საქმის, ხო? აი რაში მდგომარეობს თქვათ, აი წალქვეშა დინებები და საშიშროება. აი ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. შემდეგ აბა ვნახოთ, ეს არის, ესე იგი, კვერთხების 10-იანი, მიზნის მიღწევა. ძალიან მყარი ნიადაგი ფინანსებთან მიმართებაში, მყარი ნიადაგები, რაც მოგიტანთ ძალიან კარგ ემოციებს, თქვენს კმაყოფილებას, სიძლიერეს, თქვენ მყარად გეხართ, თქვენს ადგილას თუ როგორ გითხრათ, საფუძველი გაქვთ ძალიან კარგი ამ საქმიანობაში, კარგად და მყარად გრძნობთ თავს. თქვენ გკვებავთ უფრო მეტად მიწის ენერგია, მატერიალური მიწიერი ენერგია და ეს უფრო გწყალობთ. შემდეგი საკითხი. ხო, ვისაც აინტერესებს, აი მაგალითად ჯანმრთელობა. კარგით, ჯანმრთელობაზედაც კითხოთ. ჯანმრთელობაზედაც ჩაიფიქრეთ, კი ბატონო. აბა, როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს ჯანმრთელობის თვალსაზრისით? ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, მათთვის მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში. თქვენ უნდა ამოირჩიოთ რომელიმე არკანი, თქვენი სურვილი სამეფო. მოახდინეთ კონცენტრირება რომელიმე არკანზე, ჯანმრთელობის თემაზე. როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს ჯანმრთელობის თვალსაზრისით? მოახდინეთ კონცენტრირება, ჩაიფიქრეთ სურვილი, ჩადეთ აი ეს თქვენი სურვილი რომელიმე არკანში, რომელსაც ამოირჩევთ.
ვნახოთ რა პასუხი აქვს თქვენთვის თითოეულ ასანს. პირველი: ჯანმრთელობა მომავალ წელს. მომავალ წელს ჯანმრთელობას ხედავს მშვენივრად, კარგად. მხოლოდ ემოციები ჩანს და ცოტა რაღაცა ნერვიულობა, რაღაცა სიტუაცია იქმნება ისეთი, უფრო მამაკაცის მხრიდან მოდის, აი ეს ცოტა საფიქრალი, სანერვიულო, კონფლიქტური რაღაც. სხვა მხრივ, ჯანმრთელობის მხრივ პრობლემა არ არის, უფრო ემოციური ფონი. აი ეს ემოციური ფონი ეცადეთ, რომ გაწონა სწორდეთ და გულთან არაფერი არ მიიტანოთ, ყველაფერი კარგად იქნება. ეს ჯანმრთელობა, ეს არის გამაფრთხილებელი, პირდაპირ ჯანმრთელობის სიმბოლო ამოვიდა, ხო, ქვეწარმავალი. ეს ნიშნავს, რომ საჭიროებთ თქვენ ჯანმრთელობის გადახედვას, მიხედვას, რაღაცა პრობლემის მოწესრიგებას. ეს უბრალოდ გამაფრთხილებელი არკანია და მშვენიერი, თქვენ მიხედავთ თქვენს თავს. და აგრეთვე იცით რა არის კიდევ, რაც რა მოიაზრება? შვიდიანი, ეს არის ოჯახის ციფრი, ოჯახის, აი ოჯახში არ იყოს რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა. თუ იქნება რამე პრობლემა, ნუ მიხედავთ ამას ძალიან ისე ოპერატიულად, საშიში არაფერი არ არის ყოველ შემთხვევაში. თუ გინდათ მეორე არკანიც მიუდოთ, აი აბა ვნახოთ. არავით არის საშიშროება, არ არის საშიშროება, არ არის ჩემო კარგო, ყველაფერი კარგად გაივლის. აი ეს რაღაცა პრობლემა, რომელმაც გაგაფრთხილათ თქვენ, აი ამ არკანმა გაგაფრთხილათ მომავალი წლის რაღაც მოსალოდნელი ჯანმრთელობის რაღაცა პრობლემასთან, რომელიც დაკავშირებულია თქვენს ოჯახში. აი რაღაც ციფრი შვიდიანი მიანიშნებს თქვენს ოჯახს. და ქალი გესმით, ქალი, ქალბატონი ავად არ იყოს, ქალბატონი. შემდეგ და აი ეს ვარიანტი, ეხლა ამან არ შეგაშინოთ თქვენი ჯირიმე რა, ამან არ შეგაშინოთ, იმიტომ რომ ამოვიდა აი ესეთი არკანი. ეს ნიშნავს, შეიძლება გამაფრთხილებელი არკანი იყოს ავადმყოფობასთან დაკავშირებით, არ შეგეშინდეთ. აბა ვნახოთ, აი აქვე ამოვიდა ამის საპირისპიროდ ძალიან ისეთი სიმბოლო, ძლიერი ჯანმრთელი, რომელიც ანეიტრალებს აი ამ უარყოფით ინფორმაციას. გესმით ხომ, რა ზედაც ვსაუბრობ? აი აქ თუ ჩანს ავადმყოფობა და რაღაც ისეთი ცუდი რაღაცა, ხო? მაგრამ სამაგიეროდ ნახეთ, აი აქ რვიანი ციფრი მიანიშნებს, რომ მიწის და კოსმოსის ენერგიების შერწყმა ხდება, ორივე ერთად იბრძვიან თქვენთვის, თქვენი გადარჩენისთვის, თქვენი კარგად ყოფნისთვის. აქვე ამოდის აი ღვთიური ციფრი, ცხრიანი, ესეც გეხმარებათ ფინანსურად. გესმით? და რა შეეხება აი აქაც მიწის ენერგია გეხმარებათ, ექვსიანი და აგრეთვე ხმლების ათიანი. აქ ნამდვილად ჩანს რაღაც ავადმყოფობის რაღაცა პრობლემა, მაგრამ მე როგორც მახსოვს სულ თავიდან აი ამ თამაშში, პირველი აი ამ განყოფილებაში, რომ ამოვიღე, იყო ჯანმრთელობის არკანი, ასე რომ ზოგადად როგორ დაინახა ლენორმანმა მთელი წელი, აქ იყო ძალიან კარგი ინფორმაცია. ასე რომ თქვენ ყველაფერს ძალიან კარგად გადალახავთ კოსმოსის და ღვთის მადლით, სამყაროს და ღვთის თანატკომით, ყველაფერი კარგად იქნება. სანთელი მიქრება. აი ესე. და ბოლოს, ჩვენი ჩანაფიქრი, ხო, რასაც თქვენ გეგმავთ ახლა, აი მომავალ წელს, ახალ წელს, რასაც თქვენ გეგმავთ, აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ჩანაფიქრს ახალ წელს, მომავალ წელს? როგორ ხედავს? როგორ გაგიმართლებთ ამ ჩანაფიქრში? როგორ გაგიმართლებთ თქვენ ამ ჩანაფიქრში?
როგორ გაგიმართლებ თქვენ ამ ჩანაფიქრში ახალ წელს, მომავალ წელს. ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. არ ვაკონკრეტებ სპეციალურად იმ წელს, რა წელიც მოდის. გესმით? არ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ ეს ვიდეო უნდა გავრცელდეს ამ წელსაც, იმ წელსაც, იმის იქით წელსაც, გესმით? და ყოველთვის იქნება აქტუალური, ეს არის ტრანსცენდენტური თამაში და ყოველთვის შეიძლება ადამიანებს რომ მიიღონ მონაწილეობა აი ამ თამაში, აი ამ კონკრეტული შეკითხვით. როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს? ესე იგი, თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ ახლა, თქვენი ჩანაფიქრი მომავალ წელს. მოახდინეთ კონცენტრირება. თქვენი ჩანაფიქრი ჩადეთ აი ამ არგანში, თითოეულ არგანში, რომელსაც ამოირჩევთ. მოახდინეთ კონცენტრირება მთელი გულით და სულით. ჩაიფიქრეთ, რასაც გეგმავთ თქვენ მომავალ წელს. ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. მომავალ წელს ამოვიდა მამაკაცი. ამოვიდა მამაკაცი. თქვენ ალბათ ჩაიფიქრეთ სიყვარულზე, პარტნიორზე, რაღაც ურთიერთობის დაწყება ჩანს აქ, ან თუ არის ეს ურთიერთობა უკვე, რაღაც ძალიან დიდი სიხარული ჩანს აი ამ ურთიერთობაში. სურვილის ასრულება, აი რაღაც აი ესეთი, ყველაფერი აი ძალიან კარგად. ტუზი, გულების ტუზია. გესმით? წარმოიდგინეთ ახლა ტუზი ეს არის ყველაზე მაღალი პოზიცია, ხო? შემდეგ. ანუ ესე იგი თქვენი ჩანაფიქრი აქ ასრულდება. მაგისი თქმა მინდა. შემდეგ. რა შეეხება ამას? აქაც არის საუბარი, საუბრის დონეზია, აქაც ჩანს არის პერსპექტივა, რომ ამ თქვენმა ჩანაფიქრმა გამოიღოს ნაყოფი, განვითარდეს და განვითარდეს. არის სამიანი მიღწევა, სურვილის მიღწევა და აგრეთვე პენტაკლების შვიდიანი. ესეც აგრეთვე ღვთისმადლი, რომელიც თქვენზე გადმოდის. აქაც დიდი პერსპექტივა თქვენი მიზნის მიღწევის. და მესამე. მესამე, მადლობა ღმერთს, რომ სამივე არკანი თქვენთვის არის ძალიან ძალიან კარგი. აქაც ღვთიური მადლი გადმოდის, ცხრიანი ღვთის ნიშანი, ანუ კოსმიური ნიშანი, ცხრიანი და თქვენი სურვილების ასრულება ჩანს და თქვენი სიხარული. მხოლოდ ფრთხილად იყავით, აი აქაც აი ეს ქალბატონი დამა, ქალბატონი, ყვავების ქალბატონია ჩარეული აი ამ სიტუაციაში და აი ამასთან ცოტა ფრთხილად იყავით, თორე დანარჩენი ისე თქვენკენ არის უფრო სიკეთე. მეტი გესმით, მეტი სიკეთე არის თქვენკენ. მხოლოდ სიფრთხილე გამოიჩინეთ აი ამ ქალბატონთან, რომლისგანაც მოდის ნეგატივი. აი ესეთი იყო ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტური თამაში, რომელიც თქვენთან ერთად გავიარე და მე არომ და თქვენ ერთად გავიარეთ ეს თამაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, იმედია მოგეწონოთ, მე მაგათად კმაყოფილი ვარ. კარგი პასუხები იყო, გამაფრთხილებელი პასუხები იყო. თუ თქვათ სადმე რაღაც აი ესეთი ნეგატიური გამოჩნდა, იქაც იყო გამოსავალი, რაც აი ეს მომეწონა. ზოგადად მშვიდობიანი პასუხები იყო თქვენთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ მადლიერებაზე, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამგებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და იმ დროს გავშალოთ ტარო თქვენთვის. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო მეტი ინფორმაციის მიღება შეგეძლებათ პირადად, რომ დამეკონტაქტებით აი მერე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი ახალი წელი დაგთქომოდეთ, ჩემოკარგებო და ყველას აღსრულებოდეთ აი სურვილები, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალ ახალ წელს. ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.